რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე სასურსათო მომარაგების გლობალური საფრთხე შეიქმნა. რიგი განვითარებადი ქვეყნები უკვე მიანიშნებენ ისეთი პირველადი მოხმარების პროდუქტების დეფიციტზე, როგორიც არის ხორბალი, სიმინდი, წიწიბურა და მზესუმზირა. გაეროს სურსათის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა დონგუმ გასულ კვირას სასურსათო უსაფრთხოება კრიტიკულად შეაფასა და პირდაპირ მოუწოდა რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს, რომ რუსეთმა შეწყვიტოს ოდესის პორტის ბლოკადა, ხოლო ალტერნატიულ გზად აქტიურად განიხილება უკრაინაში ჩარჩენილი ნედლეულის რკინიგზის ტრანსპორტირება რუმინეთის მიმართულებით. სურსათით მომარაგების რისკები მნიშვნელოვან კავშირშია და კიდევ უფრო ამძაფრებს გლობალურ ინფლაციას, რომელიც პანდემიის ფონზე 2021 წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო და განვითარებულ ეკონომიკებშიც უკვე ორნიშნა მაჩვენებელს უახლოვდება. წინა თვეში სამომხმარებლო ფასების ინდექსების წლიური ზრდის მაჩვენებელმა 8% შეადგინა და როგორც შტატებში, ისე ევროზონაში, დიდ ბრიტანეთში და სხვა განვითარებულ ეკონომიკებში პრობლემა უცვლელია. იმის გამო, რომ საწარმოო ფასების ინდექსის ზრდა 10-20% ფარგლებში მერყეობს, უახლოეს პერიოდში ინფლაციის ტემპები შეჩერება მოსალოდნელი არ არის. ეს ფენომენი ცნობილია მიწოდების მხრიდან ინფლაციის სახელწოდებით და დამატებითი გამოწვევების წინაშე აყენებს არა მხოლოდ ეკონომიკური პოლიტიკის მესვეურებს, არამედ უპირველესად მწარმოებლებს და მომხმარებელს. ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმართან. არჩილ იაკობაშვილი, ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის პროფესორი გვერდება სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა ჩვენთან ერთად. თუ რამდენიმე თვის წინანდელ რეალობას გადავხედავთ, ეხლა ზუსტად ის პერიოდი, როცა ინფლაცია დაღმავლობის ეტაპზე უნდა იყოს, ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო ეკონომისტების მხრიდან პროგნოზი ასეთი იყო მთელი მსოფლიოსთვის, მაგრამ უკრაინაში ომმა შეცვალა ყველაფერი და სასურსათო დეფიციტის წინაშეც, რისკის წინაშეც დააყენა მსოფლიო. რეალურად რა ვითარებაში ვართ დღეს იმ ფონზე, რომ მათ შორის იგივე ხორბალთან დაკავშირებით გამოწვევები მნიშვნელოვანია და ეს არ უკავშირდება მხოლოდ უკრაინას, ჩვენს იგივე აღმოსავლეთ ნაწილში დედამიწისა საუბარი არის, რომ შესაძლოა 50%-ით შემცირდეს მოსავლიანობა. ანუ კრიზისი არის ძალიან ღრმა და რთული. მოგესალმებით პირველ რიგში. დიახ, პრობლემა მართლაც აქტუალურია. და არის მოდი იმ შესახებ, რომ ეს მიწოდების მხრიდან ინფლაცია გამწვევა იქნება მიმდინარე წელს და მომავალ წელსაც, როგორც ბიზნესისთვის პირველ რიგში, ისე აკადემიურ წრეებისთვისაც, რადგან შესთავაზ ჭირდება ამ საკითხს და რაც თავარია ეკონომიკური პოლიტიკის მესვეურებისთვისაც. ეს ინფლაცია მიწოდების მხრიდან დაიწყო ჯერ კიდევ პანდემიის ფონზე და რუსეთ-უკრაინის ომმა დამატებითი სტიმული მისცა ამ ინფლაციას. თითქოს მოსაოდნელი იყო, რომ იანვარ-თებერვალში უკვე მრუდი დასტაბილურდებოდა და ქვემოთ წამოვიდოდა, ამას ელოდებოდა ევროპის ცენტრალური ბანკიც, ამიტომაც იკავებდა თავს განაკვეთების ზრდისგან, პრინციპში სხვა ცენტრალური ბანკებიც. მაგრამ ომმა კიდევ უფრო გაამძაფრა ეს სიტუაცია. უფრო, ნუ, საბოლოო ჯამში მაინც ომი მიზეზი არ არის, მაგრამ ომა უფრო მაშინ დაიწყოთ, მოდით სულ თავიდან, იმიტომ რომ აი პანდემია რადგან ახსენეთ, იყო მოსაზრებები, რომ მაშინ როდესაც ხელისუფლებებმა დაიწყეს ფულის ხარჯვა პანდემიური კრიზისის პერიოდში, იმისათვის რომ სოციალური დახმარებები გაეცათ და ეს თითქმის ყველა ქვეყანაში ერთ და იგივე სქემა მოქმედებდა, თავიდანვე იყო პროგნოზები, რომ ეს უახლოეს მომავალში სერიოზულ ინფლაციას გამოიწვევდა. ანუ შეიტანეს ფული ეკონომიკაში, რომელიც იმცუთას ეკონომიკას ნაკლებად ჰქონდა გამომუშავების საშუალება, მაგრამ გაჩერებული იყო უმეტესად ყველაფერი. რამდენად მასშტაბური არის რეალურად ეს პრობლემა პანდემიის გამოძახილად თუ აღვნიშნეთ? დიახ, პანდემიაშია მთავარი მიზეზები და, ნუ, სამ ძირითადი მიზეზი შეგვიძლია გამოვყოთ, რომლებიც აი პანდემიის ფონზე წარმოვიდა და ახლა ომის გამო კიდევ უფრო გამძაფრდა. პირველი მიზეზი ეს არის საბაზისო ეფექტი 2020-2021 წლებში, 2020 წელში, როდესაც პანდემიამ იფეთქა, მაკრომოთხოვნა შემცირდა მნიშვნელოვნად და ეკონომიკა წავიდა დეფლაციაში, რეცესიის პერიოდი დადგა. გახსოვთ ალბათ, რომ 2020 წლის აპრილში ერთიანი ნავთობის ფიუჩერსზე კონტრაქტის ფასი იყო უარყოფითი, რაღაც პერიოდის შავი ხუთშაბათი იყო მგონი. ასე რომ 2020 წელი იყო დეფლაციის პერიოდი, როდესაც დეფლაციის შოკი ისა პანდემიის შოკი გადაიარა ეკონომიკას, მე როგორ მოსალოდნელი იყო, რომ ფასები ისევ დაიწყებდა ზრდას. ეს მოხდა, როგორც აღნიშნეთ თქვენ, 2021 წლის მეორე ნახევრიდან და ამიტომაც ზრდის ეფექტი შეინიშნებოდა. მეორე ძირითადი მიზეზი ეს იყო მიწოდების ჩაჭვების
მოშლა არასტაბილურობა, რაც ფიზიკური დისტანციის აუცილებლობით იყო განპირობებული. რამაც დეფიციტის შექმნა პირველ რიგში არა პირველად მოხმარების პროდუქტებზე, არამედ უფრო გრძელვადიანი მოხმარების პროდუქტებს. მაგალითად, ცნობილი არის, რომ აი ნახევარგამტარების პრობლემის გამო ელემენტოთ მიწოდების, ესე იგი, წარმოებლამდე, ამიტომ ეს პრობლემა იყო. ცნობილი არის, რომ 2020 წელს Mercedes-მა დაკვეთები ახალ მანქანებზე შეასრულა მხოლოდ 60%. ეს რას ნიშნავს? რომ ახალი მანქანების ბაზარზე შეიქმნა დეფიციტი. ეს დეფიციტი უნდა შეფსებულიყო მეორად მანქანების ბაზარზე, მეორად მანქანების ბაზარზეც გაიზარდა ამის გამო მოთხოვნა და გამოიწვია ინფლაცია. აი ეს მაგალითი თუ მიწოდების ჯაჭვებმა საბოლოო ჯამში როგორი გამოიქონია და მესამე ძირითადი მიზეზი მოდის ნედლეულის ფასებზე გაწვირებიდან. ნედლეულის წარმოებლები არიან ძირითადად განვითარებადი ეკონომიკები, რომლებთაც განვითარებული ეკონომიკებისაგან განსხვავებით შესყიდული შესაძლებლობები აქვთ, რომ კაპიტალის ბაზარზე მოიზიდონ რესურს, თუნდაც ვალის სახით, იმისთვის, რომ პანდემიას გამკლავებოდნენ. 2020 წლის თებერვალში იფეთქა პანდემიამ და ბიუჯეტები, სააუცილებლო ბიუჯეტები დაგეგმილი იყო 2019 წლის ბოლოს. ესე იგი, დამატებით ხარჯვის აუცილებლობა გაუჩნდა და ერთ-ერთი შესაძლებლობად განვითარებადმა ეკონომიკებმა დაინახეს საექსპორტო გადასახადების შემოღება. და საკმარისია ისეთმა ქვეყნებმა, როგორც არის მაგალითად კუბამ შაქარზე, ბრაზილიამ ყავაზე, ეკვადორმა ბანანზე, განამ კაკაოზე, ყაზახეთმა ხორბალზე შემოიღო საექსპორტო გადასახადები. ეს აძვირებს აღნიშნულ პროდუქტებზე ფას. მე ჩამოთვალე სპეციალურად აი ეს ქვეყნები პროდუქტებთან წვილში, იმის გამო რომ მოიციე და აი ეს ქვეყნები არიან ერთ საკუთარ ერთსულ მოსახლეზე ექსპორტის მაჩვენებლის მიხედვით ლიდერები მსოფლიო ბაზარზე თავიანთ პროდუქტებს. რომ ეს უკვე საკმარისი მიზეზი არის იმის, რომ ნედლეულის ბაზარზე ფასები გაზრდილიყო. ეს ჩვენც გადავიტანეთ აქ საქართველოშიც ვიგრძენით საკუთარ ჯიბეზე 2000. მაჩვენ ჩვენც ვართ ამ პროდუქტების იმპორტიორები ამავე ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა და ამიტომაც ვერ საქართველოს მსოფლიოს ვერ აღწდებოდა. რუსეთ-უკრაინის ომი კიდევ დაემატა. საბოლოოდ ამ ფენომენს ქვია დაიწყო სტრუქტურული ცვლილებები. და სტრუქტურული ცვლილებების ასახვა, სტრუქტურული ცვლილებები ეკონომიკაში ხელშესახები არის ეკონომიკის მონაწილეებისათვის სწორედ ფასების ცვლილება. აი ფასების ცვლილებაში ხდება ასახვა. რაც უფრო დიდია ინფლაციის დონე, ეს ნიშნავს, რომ სტრუქტურული ცვლილებების სიჩქარე არის ეკონომიკაში უფრო მაღალი. აი ახლა რას ნიშნავს კონკრეტულად ეს სტრუქტურული ცვლილება? მაგალითად ახლა ადასი, რომელიც ერთად ბაზარები ისე თავშობლიო გერმანიის ბაზარი არის, ცნობილი არის, რომ 2019 წელს მხოლოდ 20% მისი ბრუნვის მიდიოდა ონლაინ ვაჭრობებს. 2020 წელს უკვე 50%-ამდე გაიზარდა. 2021 წელს ონლაინ ვაჭრობა 80%-ზე გაიზარდა. ესე იგი, გლობალური კომპანია, რომელსაც გრძელვადიანი იჯარები აქვს მაღაზიებისათვის დიდ ქალაქებში, დიდ ქალაქებში კი არა, გერმანიის ყველა ქალაქში აბსოლუტურად, და ხარჯები უნდა გასწიოს მათთვის დაწებული იქ იჯარის გადასახადიდან კი გადასახადებით, იძულებული არის, რომ თავისი გასაღების სტრუქტურები ესე იგი შეცვალოს და აკორექტიროს აბსოლუტურად, ისე რომ იმ ხარჯების გაწევა უნდა განაგრძოს. ეს რა თქმა უნდა საბოლოოდ აისახება ფასებში და ეს არის ეს სტრუქტურული ცვლილების ფენომენი. როგორია გამოცდილება, სოფლიო გამოცდილება ამიტომ ინფლაციის მიმართულების და შეგვიძლია ეს რაღაცა დღევანდელი რეალობა დაუკავშიროთ ძველ თქვა ანალოგებს? რა განსხვავება? გლობალურ დონეზე მიწოდების მხრიდან ინფლაცია არის იშვიათი ფენომენი. გლობალურში გულისხმობ, რომ ყველა პროდუქტის ამოსახურების ბაზარზე ერთრულად და ყველა კონტინენტი მოიცვას. Ну, რეგიონურ დონეებზე, დარგების დონეებზე ქონია რა თქმა უნდა ადგილი მიწოდების ინფლაციას და აქვს ყოველთვის ადგილი, მაგრამ აი გლობალურ დონეზე ეს არის იშვიათი. ბოლო, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში აი რიცხობრივად ასახული მიწოდების ინფლაციას ადგილი ქონდა 70-იან წლებში, მაშინ არ იყო მიზეზი ოღონდ პანდემია, მაშინ იყო მიზეზი ნავთობის კრიზისი. Ну, პანდემია
იყო სადგილი ქონდა ერთ საუკუნის წინ ეს ესპანურ გრიპთან დაკავშირებით, ალბათ მაშინაც იქნებოდა მიწოდების ინფლაცია უბრალოდ ემპირიული მონაცემები ამასთან დაკავშირებით დარაგავს. თავი მაინც არის არა მსგავსება მიზეზებში, ესე იგი 70-იან წლებში რომ ნავთობის კრიზისი იყო და ახლა პანდემია, არამედ უფრო აი შედეგები. რუსეთსა და განსხვავებული გავლენა ქონდა იგივე ამერიკაში უფრო მეტი იყო ვიდრე ევროპაში და შესაბამისად კიდე უფრო ნაკლები იყო მასშტაბი თუ დადარებას ვაკეთებთ, მაგრამ ცვლილება მანაც გლობალური გამოიწვია და კი, მაგრამ ახლა რაც გვაქვს მიწოდების მხრიდან ინფლაცია და განცდებას თუ შევხედავთ, ნუ პირველი მსგავსება შედეგში იქნება ის, რომ ორნიშნა ინფლაცია განვითარებულ ეკონომიკებში, განვითარებადზე არ საუბრობს, არ განვითარებულ ეკონომიკებში არის გარდაუვალი, განსაკუთრებით ევროპაში. კი, თქვენ აღნიშნეთ, რომ 8%-იანი ინფლაცია არის, მაგრამ ევროკავშირის ბევრ ქვეყანაში უკვე ორნიშნა ინფლაციას აქვს ადგილი, უნგრეთი, შვედეთი და ესე შემდეგ. პირველი მსგავსება ეს იქნება აუცილებლად, მეორე იქნება რეცესიის საფრთხე. აი უკანსკნელი მონაცემებით ბუმბერგი ყოველთვე შეატარებს გამოკითხვას 100 წამყვანი ბანკის ეკონომისტებს შორის და აპრილის თვეში რეცესიის ალბათობა ამერიკაში გაიზარდა 25%-ამდე, ევროპაში 40%-ამდე. ჯერჯერობით არ არის ეს კრიტიკული მაჩვენებელი, მაგრამ კლების ტენდენცია თუმცა შეიძლება კონოტაცია რამდენადაც მახსოვს ამ პუბლიკაციებში ვეს იყო, რომ არსებობს შანსი, რომ რეცესიას გადაურჩეს ამერიკა, უკვე ამ ფორმით ხდება. Ну, ეს განსხვავებაც ჩანს ახლა. რამდენი გზა არსებობს ამ ინფლაციის შერდულებს, ასე თქვა და ამ რაღაცა რისკების მინიმიზაციის? აი, თავი აი მოსაოდნელ შედეგი რაც შეიძლება იყოს კიდე, ეს არის ეგრეთ წოდებული ინფლაციის და განაკვეთების სპირალი. ესე იგი, მიწოდების მხრიდან ინფლაცია ისახება საწარმოო ფასების ინდექსის ზრდაში, შემდეგ მისი გარდასახვა ერთ-ერთზე არა, მაგრამ ნაწილობრივ მაინც ხდება სამომხმარებლო ფასების ინდექსის ზრდაში და მე როგორი იძულებული არიან ცენტრალურ ბანკებს ჰქონდათ რეაქცია ამას და ეს რეაქციის შედეგი იყო ჯერჯერობით ამერიკაში, დიდ ბრიტანეთში, კანადაში, ავსტრალიაში, ევროპის ცენტრალური ბანკი ჯერ კიდევ იკავებს თავს, ისე ნულოვანი განაკვეთის პოლიტიკას ეწევა, მაგრამ ნუ აი გამოცდილებას რომ დაუბრუნდეთ 70-იანი წლებისას, მაშინ შეიქმნა ზუსტად ინფლაცია განაკვეთის სპირალი, ინფლაციაზე პასუხობდა ცენტრალური ბანკი, აი ამერიკის მაგალითს ვამავლებთ, განაკვეთის გაზრდით, მაინც მცირდებოდა ინფლაცია, შემდეგ კიდევ ზრდიდა განაკვეთს, მე ოდნავ მცირდებოდა ინფლაციის ზრდის ტემპი, მაგრამ მაინც უნდა ეპასუხა კიდევ განაკვეთის გაზრდით და მაგალითად აი ეს ნავთობის კრიზისი, რომელიც დაიწყო 1973 წელს და მის გამწვეული მიწოდების ინფლაციის გაჩერება ამერიკამ შეძლო მხოლოდ 1980 წელს. Ну, ეს პირას საბოლოოდ მარხუჟი აქვს, ოღონდ ეს ორი, ესე ვთქვათ, სიდე რომ დავაკავშიროთ ერთმანეთთან, იყო კომბინაცია ინფლაცია 6%-იანი ინფლაციის, ესე იგი შეძლო 6%-ამდე 1980 წელს ინფლაციის ჩამოყალიბება, შეიძლება 3-4 წლის წინ სადღაც 15%-ის ნიშნებში იყო, ოღონდ ოფიციალური განაკვეთი იყო 20%-ის ფარგლებში. არა, ფარგლებში კი არა, ზუსტად იყო 20%. 80 წელში, ესე იგი 20%-იანი განაკვეთით შეძლო ინფლაციის მოთოკვა მხოლოდ 6%-ის ნიშნებში. ეს რას ნიშნავს ახლა ეკონომიკისათვის? ობლიგაციები გაიაფთა, ანუ სახელმწიფოებს ვალების აღება გაუჭირდებათ, ან ყოველ შემთხვევაში მათ ინფლაციის გავალტები იაფთება, აქციების ინდექსებიც დაეცა იმ პერიოდში და სხვა გავლენებს კიდევ დეფიციტი გაიზარდა სახელმწიფოების და ესე შემდეგ. მოკლედ არსებობს სტაგფლაციის საფრთხე და ზუსტად აი ეს ნავთობის კრიზისით გამოწვეული კომბინაცია მაღალი ინფლაციის და მაღალი უმუშევრობის განვითარებულმა ეკონომიკებმა შეძლეს რომ დაეცლიათ 80-იანი წლების ბოლოს ეს ტექნოლოგიური რევოლუციის. კი ბატონო, აი ამ გამოცდილებით და იმ ფონზე რომ მათ შორის გაზრდილი განაკვეთები ეკონომიკის სტიმულირებას უშლის ხელს, ანუ რეალ
რეალურად რთულდება ბიზნესის კეთება, ხელმისაწვდომობა, ფინანსები, ან ბევრი პრობლემა მოყვება გარდა იმისა, რომ თქვათ სამიზნე არის ინფლაციაზე ზეგავლენა. ამ გამოცდილებით დღეს რამდენად შესაძლებელი არის იგივე გზის გავლა და რამდენად იქნება მთელი მსოფლიოსათვის 10 წლეული ვადა, როცა შეიძლება აცადონ თუნდაც ინფლაციას შემცირება. ხო, კაი, აი ვადა ახსენეთ პირველ სიტყვას, ესე იგი თითქმის არა ერთ დეკადაზე მეტი დასჭირდათ 70-იან 80-იან წლებში, რომ ესე იგი სტაგფლაცია გაენეიტრალებიათ, ესე იგი უმშევლო შემცირებულიყო და ინფლაცია მოეთოქათ. ახლა რავადით გაგრძელდება, ეს არ ჯერჯერობით უცნობი. აქ არის მთავარი არის უკრონ ინდიკატორებს და ნუ 3-4 ინდიკატორია სულ. პირველი ეს არის რეალური განაკვეთის მონაცემი. რეალური ნომინალური განაკვეთი არის სადღაც 2%-ის ფარგლებში ამერიკაში, ევროპაში შეკიდებ საწნულის ფარგლებში მოყოლეს. ესე იგი რეალური მერყეობს რეალური განაკვეთის მონაცემი არის უარყოფით ზონაში. აი ეს 20%-ის განაკვეთის და 6%-ის ინფლაცია, ის იყო ზუსტად ესეთ კომბინაცია, როდესაც რეალური განაკვეთები გადავიდა დადებით ზონაში. ესე იგი პირველ რას ფინანსური ბაზარი უყურებს, რეალური განაკვეთები როდის გადავა დადებით ზონაში. დღეს ახლა აი ეს განაკვეთები თითქმის მთელ სეგმენტზე 0-დან 30 წლამდე არის უარყოფითი. და აი ერთწლიანი განაკვეთი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რომ ის უნდა გადავიდეს დადებით ზონაში. მეორე არის უძრავ ეკონომიკის ბაზე ფასების ინდექსი. აი აქ მოსალოდნელი არის ზრდა. ერთი იმის გამო, რომ პანდემიის გამოცდილების შედეგად უძრავ ქონებაზე გაიზარდა მოთხოვნა, რადგან ფიზიკურ დისტანციაზეც არის გასტილი მოთხოვნა, და მეორე იმის გამო, რომ როდესაც ეს განაკვეთები იზრდება, კი არის შესაძლებლობა, რომ აქციების და ობლიგაციების ნაცვლად დანასოგები მოსახლეობამ დააბანდოს საბანკო დეპოზიტებში, მაგრამ ბანკები იქნებიან მაინდამაინც არ იქნებიან მოხარული ამ დეპოზიტების მიღებით, რადგან სესხებზე შემცირდება მოთხოვნა განაკვეთის გასტის შედეგად. სამაგიეროდ ერთადერთი ეს არის სწორედ უძრავ ქონებაში ჩადება. მესამე ინდიკატორი ეს არის დეფიციტური ხარჯვის ქვოტა სახელმწიფოების მხრიდან. Ну, ამერიკა არ აქცევს ამას ყურადღებას, მაგრამ ევროპაში ფორმალურად მაინც მასტრიხტის კრიტერიუმი მოსასწრებს 3%-ის ნიშნულზე. აი გერმანიას ახლა ჰქონდა წელს იმედი, რომ ომი რომ არ და ომის ფაქტორი რომ არ ყოფილიყო, დეფიციტურ ხარჯვას 3%-ის მინუს 3%-ის ნიშნულში მოაქცევდა. ახლა 0% ჰქონდა პანდემიის ხებამდე, ხანდახან პროფიციტული ბიუჯეტი ჰქონდა, მაგრამ ახლა პროფიციტული ბიუჯეტი იმედი არ ჰქონდა 2022 წელს, მაგრამ აი 3%-ის ნიშნულზე მოაქცევდნენ, მაგრამ ახლა უკვე ეს გამორჩულია. და მეოთხე ძირითადი სიდიდე, რომელსაც უნდა უყურონ კიდე აი ეს, ესე იგი ფრეიმვორკის შემუშავებისას, როგორც ეკონომიკური პოლიტიკის მსურველი, ისე აკადემიური მოწყობილობაც, არის GDP ratio, ანუ მთლიანი დავალიანების, ესე იგი ჯამური, აკუმულირებული დავალიანების მიმართება მთლიანში და პროდუქტთან. და თუ მაგალითად ახლა გერმანიას 55%-ის ფარგლებში ჰქონდა ეს მაჩვენებელი ვალი წლიურ მშპ-სთან 2000, აი ახლა მიმდინარე მონაცემ შეიძლება პირდაპირ live ამის ნახვა, ერთ-ერთ საიტზე არის სადღაც 65%-ის ფარგლებში და არიან ქვეყნები, რომელთაც 100-150% გაუხდათ ეს მაჩვენებელი. აი ეს ოთხი ძირითადი ინდიკატორია. ახლა რაც შეეხება თვითონ ინსტრუმენტებს, როგორ შეიძლება იმართოს ეს პროცესი? როგორ შეიძლება იმართოს ეს პროცესი? აი რამდენი სწორად იმართება დღეს თავი ჩვენში? ბევრი ინფორმაცია მეს სამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ცენტრალური ბანკები დგანან გამოწვევის წინაშე. საქმე იმაში არის, რომ ეს არის მათთვის ისეთი ინფლაცია, რომლის ასე ვთქვათ, ფესვები არის მიწოდების მხარეს. ის შემდეგ ხდება მის ტრანსფორმაცია მოთხოვნის მხარეს და ზოგადად მონეტარული პოლიტიკის ინსტრუმენტები მართული არის მაკრომოთხოვნას და არა მაკრომიწოდებას. ნუ ახლა ძირითადად მაინც არის ეგრეთ წოდებული რეფინანსირების ოპერაციები. თუმცა აი
არ ვეთანხმები აბსოლუტურად იმ მოსაზრებას, რომ რეფინანსირების ოპერაციები რაიმე ინფლაციის ეფექტი გააჩნია. რეფინანსირების ოპერაციებს ატარებს ნებისმიერ კომერციული ბანკი, ნებისმიერ ცენტრალური ბანკი. აქ ხდება ცენტრალური ბანკის მიერ რეფინანსირების ოპერაციების ჩატარება ნიშნავს მხოლოდ კომერციული ბანკების მასთან არსებული რესურსების გადათამაშება სხვა კომერციულ ბანკებში. ისეც გარკვეული ვადიანი. ხარა ინსტრუმენტი რითი შეიძლება. და ამიტომაც ესე იგი რეფინანსირების ოპერაციებს ესე იგი ლიკვიდობის სიჭარბის ეფექტი და შესაბამისად ინფლაციის ეფექტი არ გააჩნია. კიდევ მოისმინა ეგრეთ წოდებული ტკიცინა ბანკნოტების იდეოლოგია, რომელიც თითქოს საოცი პროცესია. ძალიან არასერიოზული. მაგალითად ახლა ყველაზე დაბალი ქეშის კვოტა ფულის თვითმასაში აქვს შვედეთს და 2024 წლიდან შვედეთს საერთოდ აუქმებს ეს პირველი მიდის სოფლიო ექსპერიმენტზე, რომ ქეში საერთოდ გააუქმოს. შვედეთს აქვს ორნიშნა ინფლაცია ევროპაში. რატო? იმიტომ რომ წოდების ხრიდან წამოვიდა ეს პროდუქტები, რომელიც გაძვირდა, შედარებით იაფია გერმანიაში, ვიდრე შვედეთში. ამიტომ ეს არსებობს. ცენტრალურ ბანკებს მოუწევთ პასუხის, ესე იგი, რეაქცია იქნება, რა თქმა უნდა, განაკვეთების მატება, ოღონდ განაკვეთების მატება იქნება მოდერატული. ისეთ ნაბჯებს ვერ გადადგან ახლა, რომ განაკვეთები აორმაგონ და ესე იგი გეომეტრიული პროგრესი გაზარდონ, იმიტომ რომ სხვა პრობლემა მოყვება, მეტალურად სასხებზე მოთხოვნა შემცირდება. რამდენად შეუძლიათ ცალკეულ ცენტრალურ თუ ეროვნულ ბანკებს რამე მოქმედება იმ ინფლაციის იმ ვითარებაში, რაც ვას სოფლიოში არის? იმიტომ რომ აი ეს ხომ არ არის კოორდინაცია არის ამ დროს ყოველთვის მთავარი. აი ეს განაკვეთების ცვლება, რომელსაც მაგალითად ევროპის ცენტრალური ბანკი დაჟინებით არ აკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ცენტრალური ბანკებმა წამოიწყეს უკვე ეს პროცესი. მხოლოდ ახლა გამოჩნდა შუტავი ოპტიმიზმი, რომ მესამე კვარტალში შეეხება ევროპის ცენტრალური ბანკი. ესე იგი კოორდინაციის გარკვეული ნაგებობა არის წამყვან ცენტრალურ ბანკებს შორის. მოდი განვითარებადი ეკონომიკებზე მოვილაპარაკებ. აქ მიწოდების ინფლაცია არის ძირითადად განვითარებული ეკონომიკებში. განვითარებადი ეკონომიკებისათვის ეს აისახება შემდეგ იმპორტირებული ინფლაციაში. ჩვენ ახლა მიწოდების ჩვენ ვერ შევცვლით. ხო, აი ეს რეალობა, როცა ბეკეთებია. და მთავრობების მხრიდან ეს უკვე განვითარებული ეკონომიკებისათვისაც თეზისია და ну рекомендация да განვითარებადი ეკონომიკებისათვის. ოღონდ ამას გარისკვა უნდა ეს არის, რომ საქართველოს განაკვეთებს შეეხონ განსაკუთრებით დღეგეს დიფერენციაცია მაინც მოხდეს, თქვათ პირველად მოხმარების პროდუქტებზე დღეგ იყოს უფრო მაღალი ვიდრე გრძელვადიანი მოხმარების პროდუქტებზე. ну საქართველოს შემთხვევაში თქვათ აქციზი რო დაუბრუნდეს 2017 წლის ნიშნულს დაახლოებით, ეს უბრალოდ რეკომენდაციის სახით. ეს გამოიწვევს პირველ პერიოდში, რა თქმა უნდა, ესე იგი რომ თქვათ ფთავრობა გამოიწვევს და მომავალი თვიდან მოდი პროდუქტებზე იქნება ფასების საბიუჯეტო შემოსავლების შემცირებას გამოიწვევს მოკლევადიან პერიოდში, მაგრამ სამაგეროთ მოთხოვნას წაახალისებს უფრო და მე პირიქით შესაძლებელია, რომ საშუალოდან პერიოდში პირიქით ეს. ოღონდ ამას უნდა გარისკვა, კარგად დაგეგმვა და ხელებს არ ნაუ კონკრეტულად. კი, ნახოთ რა სიზამს განვითარებული სოფლიო. მადლობა. ალბათ ვიწყებთ ჯერ მხოლოდ ამ თემაზე საუბარს. მადლობა სტუმრობისათვის. არჩი იაკობაშვილი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის პროფესორი, საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.